ოზურგეთში ტაბიძეების შვიდსულიანი ოჯახი წლებიერ დაუსაძლეს პირობებში ცხოვრობს. ტაბიძის სახლი ავარიულ მდგომარეობაშია სახურავახტელი და იატაკის გარეშე. ლალე ტაბიძე ამბობს, რომ მან არაერთხელ მიმართა დახმარების თხოვნი სხვადასხვა უწყობებს და ფონდებს, მათ შორის პრეზიდენტის ადმინისტრაციას, თუმცა მათი დაპირებების შესრულებას ის ამდრომდე ელოდება. ოჯახი უმწეოთა კატეგორიას წლებია მიეკუთვნება. ფულადის შემძეობა კი მხოლოდ ორი თვის წინ დაენიშნათ. შემძეობის დანიშნვას ოჯახის დიასახლისი მოახლოებულ არჩევნებს უკავშირებს. სად არ მიმართე შვილს? მე ჯერჯერობით არამინდა მოხმარებია ვარ ამ მდგომარეობაში. დაჭირებული დედა, უპატრონო ბავშვები ბავშთა სახლში, რომელსაც მინდა რომ ჩემთან იზრდებოდეს და არ მაქვს მაგის საშუალება, ვარ მომშევარი.